საქართველოს ვიზა ლიბერალიზაციის პროცესი საქართველოს პრეზიდენტის საგარეო ურთიერთობათა მდივანმა თენგიზ ფხავაძემ და ეროვნული უშვირობის საბჭოს მდივანმა დავით რაქუაშვილმა ევროკავშირის წარმომადგენლებთან შეხვედრისას განიხილეს. შეხვედრაზე საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობების ძირითადი საკითხები და თანამშრომლობის პერსპექტივები, ასევე საქართველოს ვიზა ლიბერალიზაციის პროცესის მიმდინარეობის საკითხები განიხილეს. თენგიზ ფხავაძის განცხადებით აღინიშნა, რომ საქართველო ყველაზე წარმატებული ქვეყანა აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებში. აქედან გამომდინარე, აქტიურად ვავითარებთ ასოცირების დღის წესრიგს.